მასპინძელი იქნება. ამასობაში განახლდა შეხვედრამდე რჩაჩულა 22 კვლა საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ გუთიც ჩვენა გვაქვს და ახლა ისევ მივეძალებით. ალბათ თავდამსხმელები არიან გუთიც საქმეში. აქ კი 20 ნომერი შემოიყვანეს წესი, სადაც აიღო 9 ნომერი უნდა იყოს და აქ 7 და 7 და ისი თამაში იყო, აქ 7-ია. რა თქმა უნდა, ახლა კანადას რა უნდა ისხობოს ჰოკეის მოთამაშე, ჰოკეის სამშობლოა ბოლოს. მაგრამ რა ცოტა სხვა თავის წესები აქვს. იქ რო თამაში არ გამოგდის, მერე თამაში უნდა არიო, გამართო კრივი და თუ ამ კრივში აჯობე მეტყვის, მერე შეიძლება თამაშიდან წმოვიდეს. და იციან ამას, რა თქმა უნდა, უყველას ეზოში ჰოკეი ნათამაშები ექნება. ყოველ შემთხვევაში იმ წესები სხვა ოფისები მიგადმოვიტანენ, იმიტომ რომ არ ამგონია რომ ჩხუბში გაგზა ჯარ გაგზავნონ და შეგვაშინონ, ასე რომ უეცდებიან კანადელები, ჯობია ითამაშონ რაგბი, ის გამართული რაგბი, რომლის ეპიზოდები დღეს მათ გვიჩვენეს პირველ ტაიმში და მეორე ტაიმშიც მართალია.